სულ რამდენიმე თვე გადარჩა მეორე ტურამდე აქტიურ ფაზაში შედის ეს პროცესი. რომ შეაფასოთ როგორ მიმდინარეობს მეორე ტურის წინა პერიოდი, თქვენი გადმოსახედიდან ასევე კომუნიკაცია გაქვთ სხვა ოფებში მაჟორიტარობის კანდიდატებთან, როგორ მიმდინარეობს პროცესი, რაიმე დაგვაქვს უკვე ადგილი, ან რამდენად ჩანსადია ეს პროცესი. ალბათ თბილისში და თვით ქალაქებში ნაკლებად, რომ რაღაც ისეთი თვალშესამჩნევი დარღვევები იყოს უფროსი ხშირად მიმდინარეობს, მაინც მეტ ნაკლებად ადამიანებს პრაქტიკულად უკვე ჩამოყალიბებული პირველი ტურის მერე პრაქტიკულად გადაწყვეტი იგავი იმის უჭერს ხარს და ეს პრინციპში არჩევნების შედეგებმაც აჩვენა, რომ მეორე ტურში უბრალოდ მინის ესე რომ ვთქვათ გადაჯგუფება სხვადასხვა წადების ხარდამჭერების, რომელიც კიდე აკეთებენ დამატებით არჩევანს მის სასარგებლოდ და პრაქტიკულად როგორც განცხადებები დანიშნავს და რეალური მეთოდებითაც არის გამოკვეთილი, რომ საკმაოდ ბევრი ესე რომ ვთქვათ ოპოზიციური ძალა, რომელიც პირველ ტურში იყო ქართული ეროვნების ოპონენტი, ეს ხარს უჭერს ჩვენ მეორე ტურში მაგრამ დაფეს. ან თავისუფალ დემოკრატებს გულისხმობთ? მარტო თავისუფალ დემოკრატებს არა, პრინციპში იქნებ ყველა იმ ადამიანს, რომელიც პირველ ტურში სხვა კანდიდატის სასარგებლოდ გააკეთა არჩევანი, რაღაც ამოთუ იმ მოსაზრების გამო. Да, билбордები, რომელიც განახლდა ქალაქის სხვადასხვა ქუჩებში, ჩვენ ვხედავთ წარწერების კანდიდატების. შენ თმა იგებს, დიახ, უნდა მეკითხა. თუმცა ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ გარკვეული პარტიების კოორდინატები დადიან აღმოჩენასთან და ეუბნებიან, რომ მათ იმის მოგვარი აღარ არის საჭირო და კანდიდატები, მათი საშუალო კანდიდატი ამ შემთხვევაში თქვენ იქნებით გამარჯვებული. ამაზე რომ ვისაუბროთ და რომ განუმარტოთ კანდიდატობით როგორ არის ამ არჩევნებში, რომ შეცდომაში არ შევიდნენ და მათ სამოქალაქოვანი მოიხადონ ისე როგორც სამწუხაროდ ძალიან დიდი მიმართავს ნაციონალურ მოძრაობას, მათი სტილია ეს პირველი არჩევნები არ არის ყოველი არჩევნების პერიოდში, მათ სხვადასხვა ახალი ხიგები გააჩნიან. მე გახსოვთ, როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ, მაშინაც არასანდო ესე რომ ვთქვათ ამორჩეულს ეუბნებოდნენ, რომ არჩევნები არ გამოცხადებულიყვნენ, აშინებდნენ, რომ ეს იყო მათთვის გარანტია პრაქტიკულად იმისი, რომ მათ უმრავლესობა მოეპოვებიან. დღესაც არის შემთხვევები, ვირეკავენ მოსახლეობა უკავშირდება და გვეუბნება, რომ დაბიანების სახელით არიან თქვენი მხარდამჭერები ქართული ოცნების წარმომადგენლები და ხალხის შეფარჩეს წონაში ბაირაგანაც უკვე ჩავაწერია ეს თქვენ ხარ დავით ჭიჭინაძის მომხრე საჭირო აღარ არის მოსვლა თქვენ უკვე პრაქტიკულად არჩევანი გააკეთეთ. საკმაოდ ისეთი გავრცელებული ისტორია, რომ გავრცელებს თქვენ თვითონ ზნევას შეუძლოთ მარტო ფაქტიკა ვერ წარმოს არჩევნო კამპანიაში პრაქტიკულად ყოველდღიურ ჩვენ შეხვედრები და ჯანმრთელობას ნამდვილად არ გჩივით, ესე რომ ვთქვათ, და აბსოლუტურად სათყოფნაში ვართ მეორე შესაბამისად. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უკვე იმის გამოძახილი ნაცმოძრაობა პრაქტიკულად ცნობს თავის დამარცხებას, თქვენ მოგხსენებათ მათ ჩვევად აქ გადაქცეული ნებისმიერ თავის წაგებაც კი მოგებად გამოაცხადონ ეს 2008 წლის ომის დროს, ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ის სამართლებრივი ქვედებები რაც სააკავშირო ამაში ჩვენ ქვეყანას თავისი ნებისმიერ რა შეურაცხყოფას მიაყენა, შემდეგ სულ მცირე ხანში ის წარმატებას და მოგებად წარმოგვიჩინეს და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს მათი ისტერია, როგორი ერთი ორი კანდიდატი იქნებ სამე მაინც გაიყვანო, რომ შემდეგ წარმოაჩინო რომ მათ რაღაცა მოიგეს. ან თქვენ, დიახ, თქვენ ცხადია დაინტერესდებოდით მინდგან ამ კამპანიის უკან, რომელიც მიდიან ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან, გადაწყვეტილი და ხო და დამეწმუნეთ, რომ პარტიის წევრებზე და ამისთან ამინჩი მოხალისე თქვა ვერავის ვერიკოვით, ეს ალბათ არასხაურებადი საქმიანობა, ეხლა სხვა პარტიები არ ხდნენ რომ ამსისურვებზე თქვა ამ ფინანსების განდროს გარკვეულ. აი კონ კამპანია თუ დაუკავშირეთ ამ ყველაფერს, თუ ძირითადად საეთერო მექანიზმები ცდილობთ ამორჩევს ინფორმირებას, აი თქვენ რა რეკეტები გაქვთ, რომ გააფრთხილოთ თქვენი ამორჩევი? კარგი, ჩვენ პრინციპში ვცდილობთ, რომ მოსახლეობას მოუწოდოთ, რომ ისე მეორე ტურში 30 ოქტომბერს მოვიდეს, აკეთოს თავისი არჩევანი, დაგვიჭიროს მხარი, რა თქმა უნდა, ყავს ჩვენი მხარდამჭერები, არის მათი მათთან აქტიური კონტაქტი, ესე ვთქვათ, და პრინციპში
ჩვენ საშიშროებას და რაღაც ისეთს ვეფერდეთ, რომ ამით დაგჭირდება, მაგრამ თუნდაც ის მცირეოდენი თქმა, რომელიც შეიძლება ამ სიტ დაგვაკარგიო, კიდევ ეს წარმოდგენს, იმიტომ რომ ადამიანები თუ ჩვენ ბიჭები ხართ, კიდევ რომ მათ მოვიდნენ და თავისი პოზიცია დააფიქსირონ. და როგორც ვიცით, თქვენ სოფში არიან არაქართველი, ანუ ეს უკვე არაქართველები უმეტესობა ამორჩევის. წინა პერიოდში თუ ქონია ადგილი, თქვათ თქვენი ოპონენტების მხრიდან მათ შეცდომაში შეყვანის ფაქტებს. Ну, стилები ძალიან მეტად სტილობდა, რომ პრაქტიკულად თავისთავად იგივე პრობლემის მიერ სხვა პარტიის წარმომადგენელს, ესე როგორც არაცნობადი პარტიის, მაგრამ მე ნაკლებად წინა პერიოდში ქართულოს ნებასთან დაკავშირებული ადამიანებს ჰქონდა სტილობა, რომ თავისთავად იდენტიფიცირება ქართულოს ნებასთან მოერთინა და შეცდომაში შეეყვანა ჩვენი აუდიტორია. პრაქტიკულად პრინციპში ყველა სტილობს რაღაც მეტ ნაკლებად არა წესიერი ზებით. ერთადერთი ალბათ ხელისუფლება იმით გამოირჩევა სხვა წინა ხელისუფლებისგან ქართული ოცნება, რომ ზუსტად ამ ბიზნესებს და ბიზნესებს არ მიმართოს ნაცმოძრაობას, ზუსტად ის რაც მელას ეს ისწრებოდა, ის ელანდებოდა, ხო, ესეა რაც ელანდებოდა, ის ისწრებოდა და ესეა ნაცმოძრაობა, რასაც თვითონ ჩადიოდა ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში, ცდილობს, რომ ის დღეს ყველაფერი ქართულ ოცნებას აბრალებს. მე ვფიქრობ, პრინციპში ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ამერიკის ოფიციალურად ყველამ დაადასტურა არჩევნების მაღალმოზე ჩატარება, თავისუფლად ჩატარება და პრინციპში ეს არის ის დასმა და ის პასუხი, რომელსაც პრინციპში აცნობდა მოძრაობა მაჩვენებს შედეგას მიიღებს და ის ისტერია, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა მეორე პრევენციის ტრაგედია, მე ვფიქრობ, რომ ნაცმოძრაობისნაირი პარტიის არაც საკონსტიტუციო უმრავლესობა, არა უბრალოდ უმრავლესობა, რამდენად არის ქვეყნისთვის ტრაგედია, თუმცა ქართული ოცნების პირობებში და მას საკონსტიტუციო უმრავლესობის მაშინ უნდა იყოს საბოლოო კონსენსუსი. მე ვფიქრობ, არის ესეთი ფორმატი სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში, სადაც საბოლოო კონსენსუსი ხდება ყველაფერი. რადგანაც არის ტერმინი საკონსტიტუციო უმრავლესობა, ეს ის იგი საჭიროა თხოვნის ის არსებობს. რატომ საკონსტიტუციო უმრავლესობის სპეციფიკას მეორე მხრიდან მოშორდათ, ეს უფრო მეტი პასუხისმგებლობა ხომ არ არის თქვენი გუნდისთვის, რომ როდესაც რაღაცა არ შესრულდება კონკრეტული დაპირება ამას შემდეგ, ამორჩეველი თქვენსკენ გამოიშერს და თქვენს აღარ გეკნებათ გადანაწილება პასუხისმგებლობის. აი ამ მიმართულებით, რომ თქვა თქვენთვის ერთ-ერთი ხომ არ არის? მე ვფიქრობ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ეს არის რაღაც კონკრეტულ საკითხთან მიმართებით. ეს არის კონსტიტუციასთან მიმართებით. პრინციპში დანარჩენი ესე რომ თქვა და ნაცმოძრაობა абсолютно гордо гамеენა საკონსტიტუციო უმრავლესობის მიერ გამოცხადდა ვიზა და ლაპარაკობდნენ ოპოზიციის საერთო აკავდათ არ შეიძლება 2008 წელს თქვენ გამოცხადდა ოპოზიცია რეალურად თქვა იყო სატელიტი პარტია რომელიც პრაქტიკულად იგივე გადაწყვეტილებას ეწეოდა ეს გამოცხადდა შემდეგ პერიოდში საარჩევნო პერიოდშიც 2012 წელში ამდე მე ვფიქრობ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ეს არ არის რაღაც და მithumedes მე როგორც ვფიქრობ, საკმაოდ ჯანსაღი ხალხისაგან არის დაკომპლექტებული ქართული ოცნება და არამედ არაპირებს პოლიტიკურ სიკლს. ისე როგორც ნაცმოძრაობის წევრები პრაქტიკულად ვინც იყვნენ, მათი უმრავლესობის წევრები დღეს უმეტესობა არავის არ ახსოვს, ხო? პრაქტიკულად ყველა პოლიტიკურად გარდაცვლილი ადამიანებია. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ფიზიკური პარიტეტების ქართული ოცნების ძირითადი ნაწილი რომ ამ არჩევნების შემდეგ და გადაწყვეტილების შემდეგ არ გადაიქცეს პოლიტიკურ გამოთ. და ბოლოს რომ შევაჯამოთ, თავისუფალმა დემოკრატებმა გუშინ ყოფილმა თავისუფალმა დემოკრატებმა ასევე ნინო ფილაურმა კონკრეტულად თქვენს მხარდაჭერისკენ მოუწოდა ამ არჩევნებს. აი როგორ შეაფასებით მათ აქტივობას? ეს არის ნაციონალური მოძრაობისგან ამ არჩევნების გაფრთხილება, რომ ნაციონალურ მოძრაობას მანდატები არ უნდა ქონდეს თუ მათაც აქვს თქვენს მიმართ რაღაც სიმპათია კონკრეტული საარჩევნო პროგრამის მიმართებაში და ასე შემდეგ. აი თქვენ რა პირდაპირ საუბრებში ან ალბათ ისიც და ისიც რა ჯერის რო თქვა მაგალითად თუნდაც 2012 წელს ინაცის თავისუფალი დემოკრატები, ინაცის ხალხი, ის თქვა დღეს პატრიოტთა ალიანსი არის გაწევრიანებული, ყველა უჭერდა ქართულ ოცნებას, ხარდა ყველა იყო ნაცმოძრაობის მოწინააღმდეგე. აი თვითონ ხო ბუნებრივიც არის. ანუ ალბათ ზოგიერთი ყოფილი ჩემი პრობლემების განსხვავებით ხარდა ეს ალბათ უმეტნაკლებად დადასტურებს იმას, რომ რაღაც სიმპათიით და მხარდაჭერით მე საგებლობ იმ რაიონში, რომ ეს თავი გადაგავიდა
სიამოვნოა, რომელიც პოპულარიზებდა კარტიჯერს და მაგოსულტი აპარატჯერს. კასეტები მგონი ამოწურეთ თქვენ ხომ არ დაამატებით რაიმე ისეთ. ანუ კასეტების ვისურვები 30 ოქტომბერს ყველა მოვიდა საჯენო უგნებზე და მამის ეს ნათელ მომავალს კარტიგოცნებს.